სამომხმარებლო ვაუჩერების განაღდება დაიწყო დაახლოვებით ერთი თვის წინ ფასიანი ქაღალდების სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას დაურიგდა. ვაუჩერის საშუალებით საჭირო ინვენტარისა და საწამლი პრეპარატების შეძენა ნებისმიერი ბარათის მფლობელს მცენარეთა დაცვის საშუალებათა იმ მაღაზიებში შეუძლია, რომელსაც სოფლის მეურნეობის სამინისტროში რეგისტრაცია აქვს გავლილი. სასოფლო სამეურნეო ნომინალური ბარათების გაცემა დაიწყო. ფასიანი ქაღალდების სტიქიით დაზარალებულმა მოსახლეობამ ჯერ მცენარეთა დაცვის საშუალებების მაღაზიაში უნდა მიიტანოს და პასუხისმგებელ პირს ხელი მოაწერინოს. ამ პროცედურის შემდეგ ვაუჩერი ბანკში იგზავნება და მითითებული თანხა არსებული მაღაზიის ანგარიშზე ირიცხება. სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას სამომხმარებლო ბარათების განაღდება მცენარეთა დაცვის საშუალებების იმ მაღაზიებში შეუძლიათ, რომლებმაც შესაბამის სამინისტროში რეგისტრაცია გაიარეს. დაზარალებულების განცხადებით ბარათებზე დარიცხული თანხა მინიმალურია და სასოფლო სამეურნეო სამუშაოების შესასრულებლად საკმარისი არ არის. 225 ლარიანი ვაუჩერი მქონდა. ეკიდან დროშა ავიღე. ხვალე მომწამოლაფათკა ავიღე, ბარს ავიღე, რავიც რაც დამწი. ემჟამად საკმარისი არ არის, მაგრამ რაც მოგწეს ყოფილი უნდა ვიყო, აბა რა ვიცი, აბა. არა კომარა, ვარჯილა მეტი მინდა, მაგრამ ოჯახისთვის სამჭიდებოდა ჯერ ის საგნები ავიღე ისი. განაღდება რო იქნებოდეს თავისთავად კარგია, რომ ადამიანს რაც აღჭირდება ყოველ წუთს იმას იყიდის და ეხლა ძალაუნებურად უნდა გამოვიტანოთ ეს. გჭირდება თუ არა გჭირდება, მაინც უნდა გამოვიტანოთ. თელავის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილის მოვალეობის შემსრულებელი ჩვენთან სატელეფონო საუბრისას აცხადებს, რომ სასოფლო სამეურნეო ნომინალური ბარათების გაცემა გაგრძელდება. ნაპირელის განმარტებით ვაუჩერების თანხის მაქსიმალური ოდენობა 640 ლარით განისაზღვრება. თანხას რა თანხის არის, ეს არის დამოკიდებული ფართობების მიხედვით. მაქსიმუმი არის 100 ლარიანი ბარათები, რომლებს 0.25-მდე ადგილები, ვისაც აქვს ფართობები მათთვის, და არის მაქსიმალური ნომინალური ბარათი არის 640 ლარიანი. სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას ფასიანი ქაღალდების განაღდება და საჭირო ინვენტარის შეძენა აგვისტომდე შეუძლია.